გაბი მიხელი, რომელიც ისრაელში ავადიშებს მასადის და სხვადასხვა სპეც განყოფილებებს. გაბი მიხელი წარმოშობით არის ქართველი, 70-იან წლებში წავიდა ისრაელში და ზუსტად დისკურირებს მთელ მსოფლიოში და ისრაელში აი ამ სისტემას, აი ზუსტად აი ბესომ გაიარა იქ. მოგესალმებით ბატონო ბესო, და მე გამდინარე აქედან ცოტა დრო გჭირდება ამ ჩარტისთვის მაყურებელს დავბიძდეთ, რომ რაღაც ილეთებს მასწავლეთ შემდეგი ჩარტისთვის, რაც უშუალოდ გამოიყენება კრავ-მაგაში თავდაცვისთვის. მინდა თავდაცვა, საუკეთესო თავდასხმა. რა თქმა უნდა. აი ეს მე მაინც ორი სიტყვით კიდე გოგონების კრავ-მაგაზე გეტყვით, იმიტომ რომ კრავ-მაგა არის სამხედრო, არის პოლიციის, მაგრამ გოგონების კრავ-მაგასთან დაკავშირებით, ვიტყვი რომ ეს არის ძალიან პოპულარული თემა სოფლიოში. ჩვენთან ჯერჯერობით არ არის ელემენტო ჩვენთან ციგვი იქნება, იმიტომ რომ 21 საუკუნის ქალი ძლიერია, ძლიერ უნდა იყოს. სულ არის წუწუნი, რომ ქალთა უფლებები ირღვევა საქართველოში, ქალის უფლებები არ იცავენ და 21 საუკუნეში ქალმა თვითონ გაიზარდა თავის უფლებების დაცვაზე. ამისათვის არის საჭირო კრამაგაში ვარჯიში. მე მეტი მაქვს სექტემბრიდან განვახილეთ ჩვენ ვარჯიშებს სისტემატურად და დემონსტრო ბევრი გოგონა შემოგვერთება ასევე ჩვენ ვარჯიშებისათვის. ასე რომ ქალბატონებო, იმისთვის რომ თავი დაცულად იგრძნოთ და პირველ რიგში იყოთ კარგ ფორმაში, აუცილებლად ესე იგი მიმართეთ კრამაგას, ეს თქვენ თავდაჯერებულობა შეგმატებთ. მე კი შემდეგ ჩართვამდე დაგემშვიდობებით და უკვე მეორე ჩართვაში რამდენიმე ილეცაც კი შევისწავლით და გაჩვენებთ როგორ უნდა დაიცვათ თავი როგორც ქალბატონებო, ასევე მამაკაცებო. ჩვენ დავიტოვებთ იმეც, რომ იმის